Ანეთის რაიონის სოფელ მამადანებში ვაჟა და თამარ მამადაშვილების ოჯახებს სოციალური მომსახურების სააგენტომ სოციალური დახმარება დაუნიშნა. მცხეთა-მთიანეთის საინფორმაციო ცენტრმა და 19 აგვისტოში გაავრცელა ინფორმაცია, რომ სოფელ მამადანებში უკიდურესად გაჭირვებული სამი ოჯახი სოციალურ დახმარებას ერთი წელი იმის გამო ვერ იღებდა, რომ ერთი ძროხა და რამდენიმე ქათამი ჰყავდათ. ამბების გავრცელების შემდეგ სამივე ოჯახის საქმე არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო აქტივობების ცენტრის იურისტებმა შეისწავლეს. სამივე ოჯახის მდგომარეობის გადამოწმების მოთხოვნით არასამთავრობო ორგანიზაციამ სოციალური მომსახურების სააგენტოს მიმართა. სოციალური დახმარების სააგენტოში ამბობენ, რომ ვაჟა და თამარ მამადაშვილების ოჯახებს ფულადი დახმარება დაენიშნათ, მიმდინარეობს ევა მამადაშვილის ოჯახის მდგომარეობის შესწავლა, რაც გარკვეულ დროს საჭიროებს. 5 კათამი